დავბრუნდით სანდრო პირდაპირ დავბრუნდით. ვაგრძელებთ მოწყობილობა ძალიან საინტერესო თემი საშიში ხალები. Ძალიან ხშირად ხდება რომ ჩვენს კანზე შევამჩნევთ წარმონაქმს რომელიც არის კეთილთვისებიანი, აქვს სხვადასხვა ფორმა, ფერი, ზომა და თავისთავად ვსვავთ კითხვებს, გვიჩნდება კითხვები, რამდენად საშიშია, როგორ უნდა მოვუაროთ. Საჭიროა თუ არა მოცილება? Სწორედ ამ თემაზე ვილაპარაკებ დღეს ჩვენ სტუმართან ერთად, დერმატოლოგი ნინო ორხელაშვილი, რომელიც ჩვენი სტუმარია. ორახელაშვილი უკაცრავად. Ნინო, როდესაც ამ თემაზე დავიწყეთ ჩვენ ფიქრი და საუბარი, თითქმის ყველას აქვს კითხვა ამ თემასთან მიმართებაში, იმიტომ რომ სხვადასხვა ტიპის წარმონაქმნები ჩვენს ხელზე ყოველთვის არის. თუმცა არ ვიცით, როდის არის საჭირო მათი მოცილება და როდის არის ის საშიში ჩვენთვის და ჩვენი ჯანმრთელობისთვის და როდის შეიძლება ეს ხალი უკვე გარდაიქმნას საშიშ წარმონაქმნად. Mai თავიდანე განსაზღვრეთ რა არის კეთილთვისებიანი წარმონაქმნები და რა არ არის კეთილთვისებიანი წარმონაქმნები. Ისინი ხო, აი როგორც გითხარით, ეს წარმონაქმნები შეიძლება იყოს კეთილთვისებიანი ბუნების და ავთვისებიანი ბუნების. Კეთილთვისებიანი წარმონაქმნები ძალიან სხვადასხვა გვარია, ძალიან განსხვავდება ერთმანეთისგან, ყველაფრი ჩენებით, ფერით, ზომით შეიძლება ყველანი ერთმანეთისგან განსხვავდებოდეს. Ხალიც კეთილთვისებიანი წარმონაქმნია მელანოციტური წარმოშობის და ის ვითარდება მელანოციტების, კანის უჯრედების გარკვეულ ადგილას გამრავლების შედეგად. Კანი არის კეთილთვისებიანი, როგორც გითხარით, წარმონაქმნი. Ის შეიძლება იყოს ღია ყავისფრიდან ძალიან შავამდეც კი და მარტო ფერით ვერ განსაზღვრავთ კეთილთვისებიანია ავთვისებიანი. Ფორმა შეიძლება იყოს მრგვალი, ოვალური, მაგრამ ფორმა შეიძლება მთელი ცხოვრების განმავლობაში, ხო, იცვლებოდეს. Მოდით ისიც ვთქვათ, რომ არის თანდაყოლილი ხალები და არის შეძენილი ხალები. Თანდაყოლილი ხალები პირველი ორი წლის განმავლობაში ვითარდება, ხოლო შეძენილი ხალები შეიძლება 40 წლამდე ვითარდებოდეს. Მაგრამ ნახეთ, განსაზღვროთ ისიც, რომ ნახეთ იმის, რა ქვია, შეძენილი ხალები. Ისიც განსასაზღვრია, რომ რამდენი ხალი ვითარდება, თქვათ, ცხოვრების განმავლობაში. 40 ხალამდე ესია ზოგადად, რომ ნორმის ფარგლებში. Შეიძენ ცხოვრების განმავლობაში. 50 ზემოთ უკვე ბევრი ხალია. Რაც უფრო მეტი ხალია, მით მეტ კონტროლს და ყურადღებას მოითხოვს. Კი, მაგრამ როგორი ტიპის ხალი არის საყურადღებო ჩვენ სხეულზე? Ამას გააჩნია ის, რომ ხალი გარდაიქმნება და მაინდამაინც ცუდი ხალი, ანუ კარგი ხალიდან ცუდად გარდაიქმნება, ამას ესე ზუსტად ვერ ვამბობთ. Მელანომა, რომელიც საკმაოდ ავთვისებიანი სიმსივნეა კანის, ხო, ის მხოლოდ 30% შემთხვევაში ვითარდება კანი თვითონ ხალიდან, თორე 70% შემთხვევაში ის სადა კანზე ვითარდება. Ანუ ახალი წარმონაქმნი თუ არის ჩვენს კანზე, ეს ყოველთვის არის საყურადღებო და ჯობია მივიდეთ ექიმთან. Თუ ეს ახალ წარმონაქმნი დაწყლულებადია, აი ეს ძალიან მნიშვნელოვანია. დაწყლულებადია ისე მექანიკური გაღიზიანების გარეშე და რომელიც არ ხორცდება რაღაცა გარკვეული პერიოდის განმავლობაში. Მაგალითად, სადღაც ერთ თვემდე. Ამისთვის ვიყენებთ რაღაცა სპეციალურ მალამოებს, ხო? Და ეს არ ხორცდება. Მაშინ ძალიან მნიშვნელოვანია დროული კონსულტაცია სპეციალისტთან. ძალიან მნიშვნელოვანია ასევე ზომაში ცვლილება. Ხალის დიდი ზომის დიამეტრის ხალი, ანუ ამ ლაპარაკობთ ახლა 6 მმ-ზე, ხო? უკვე საყურადღებოა. Ძალიან მნიშვნელოვანი ამ შემთხვევაში იმის გათვალისწინებაც, რომ მაგალითად სუბიექტური შეგრძნებების გაჩენა. ქავილი წვის შეგრძნება, ტკივილის შეგრძნება, ესენი ყველაფერი უკვე რაღაცა მანიშნებელია და გვიბიძგებს იმისკენ, რომ ექიმთან მივიდეთ. კი ბატონო, კა ბატონინო, აი თქვენს აღნიშნეთ, რომ არის ხალი, რომელიც ადამიანის დაბადებიდან აქვს, ასე ვთქვათ, ორი წლის განმავლობაში ვითარდება და შემდეგ არის შეძენილი ხალები. ხო, აი რა აპროვოცირებს ამ შეძენილ ხალებს? გენეტიკური ფაქტორები ძალიან მნიშვნელოვანია ამ შემთხვევაში და ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ინსოლაცია. Ანუ
Anu, zestan contacti mcitra. Albert, mișnalovania, bunăbrivia, zis, auțilabelia, gamopot, solariumit, ez dalian mișnalovania. Da, pacientul bine curtat este, avul twist camog opendam tgomara, obașrom bine avem să zidă, răgat să axat armon acnabe momemat araude no privat. Italian gelamen xirata minda camog ot ital xalebse. Ki, rame? Xiria, ki. Italian xiria, magram amazen minda davam shuda, chuni magura blabida utxaram. Itali xalebi. Etil twise biani, si sargovanit armonakne bia. Anu sashishi arari. Sashishi araris, ubralat, handahan, isitos, discomfort, ishexnabas, imtosas, risitrom. Rehan si sargovanit armonakne, ashema, mecanicuri, kahizianabit, ubralat, si schumdeni. Sana, mecanicuri, kahizianabase, gada, alt minda, tkunahsanit, karujua, da, arair, tlomina, hasrotesat, zisabazanim, sadamene, bihebet, ipareben, halse, antamtsaus, ismeven. Nu pentru că desfă mitgoma romeli, tactica olzestori, dar desfă scuze vartă unde găvi rujat, dar acolo mă vora tam tras chalps. Talian stori că îți vada este minte agresivă, rogor te xla acam da gîți chalitram. Melanoma, şeile bar rogor tuc arsă bulxalze, 80% cem tăvashi, iki danat gan mitardes xo, asta. Ჩამრთელ კანზე ძალიან სადა კანზე, ხო? ამიტომ მარტო იმ ადგილები, სადაც ხალები არის, იმის დაფარვა მხოლოდ არაფერს არ მოგცემს, ხო? მთლიანად კანი უნდა იყოს გამოვიყენოთ მზისგან დამცავები აუცილებლად. Tu ai pătara purtăbici să se tici, dar purtăte stickerebi ar. Ok, ძალიან ხშირად რამდენად არ მემგონია რომ კარგია. Დასაფარად ხალის დასაფარად. Ნახეთ მექანიკური გაღიზიანება კანის უკვე დამტკიცებულია ეს ამბავი რომ ამ ერთჯერადი გაღიზიანება ხო ამ ხალს არაფრად არ გარდაქმნის. Არა. Თუ ეს სისტემატიურად ხდება. Ხო არის ხალი არის ისეთ ადგილას რომ აი მაგალითად სადაც სამოსი კრავ შარვალი იქნება და ხო აი ისრისება თითქოს კი ბატონო უბრალოდ ეს უნდა დადგინდეს და კეთილთვისებიანი წარმონაქმნია ათვისებიანი წარმონაქმნია ზომაც უნდა დადგინდეს ხო და თუ ადამიანს დისკომფორტი შეგრძნებას უქმნის მხოლოდ იმ შემთხვევაშიც კი თუ ესთეტიურად ეს ხალი არსი ამავნებს Mașinile șeulia, mi-a gătit, rodesec upero, haleb, zegua, ho, nagrib, igmetur, se saubra. Mașinile dermatologice șeulia, mi-sim oșoreba. Esikneba moc, inuit, electrocoagulații, lazerit. Magram ucros standardi, mai îți modit cu catrom chirurgie. Ei, batonul, da, ca batonul, nu ai mite bidarie, uba, ras arseos, halebis, garșem, ho, igiu, igneba, is, mai ai tu tunda, s-a mama ca se vișem, hoșe, par și zrosul, nu am mai ce scrie, mom dista, ira, ca și și arăt papanic, isa cu zolișe, zleba, i-o scol, mi-a și atai ra. Ho, rogorți? Ca batonul, vișem, ca batonul. Ho, ai ra, mite bidarie, uba, arseos, zoga, dat, haltam, mi-a tebi, da, halis, mușor, uba, stăm, nu uftele. Samt uharot, ai es realoba, arsebobs, rogorți, ghit, haritro, mecanicuri, გაღიზიანება ერთჯერადად პანიკის საფუძველს არ უნდა გვაძლევდეს, მაგრამ აი როგორც გითხარით, ხო, სამწუხარო რეალობა ის, რომ ვთქვათ, ხალი არ მოწონს, ფორმა შეიცვალა, ზომა შეიცვალა, დიამეტრი შეიცვალა, გადით და მაგრამ მაინც ცდილობენ ექიმთან არ მივიდნენ, არ მოიშორონ, იმიტომ რომ რამეში არ გადაიზარდე. Თუ ხალი თავიდანვე გიბიძგებს, გაჩვენებს, გელაპარაკება, ხო, ესე რომ ვთქვათ, თავიდანვე დროული მიმართვა ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ დროული მიმართვა ექიმთან ფაქტიურად გამოჯამრთელება. Როდესაც თქვენ ლაპარაკობდით, ზუსტად ეს მოყევით ეს ამბავი, ეს შემთხვევა, როდესაც ადამიანს აპრილში ჰქონდა გაღიზიანება, არ მოვიდა თქვენთან ოქტომბრამდე და ეს უკვე ტრანსფორმირდა სიმსივნეში და უკვე დაგვიანებული იყო. Ამიტომ უმნიშვნელოვანესია, როდესაც ხდება გაღიზიანება, წყულშევატყოფ თუ რაღაცა, დროულად მივიდეთ ექიმთან და ეს უკვე მერე რეალურად ძალიან იოლი არის ამის პრევენცია. Ჩვენ როცა ვლაპარაკობდით ახლა ხალზე თვითონ ფორმებზე, ხო არის კანის ზედა წარმონაქმნი და კანს ქვეშ
ქვედა წარმონაქმნიცაა, ხო, რამდენიც მე ვიცი. Არა, ნახეთ, ეს ჯერდი ხალის ფერს განსაზღვრავს პიგმენტი მელანინი, რახან მელანოციტური წარმომავლობის არის. ამიტომ ფერი ეს მელანინის რაოდენობა განსაზღვრავს ფერს. ის შეიძლება როგორც ბრტყელი იყოს, ასევე კანზე ზემოთ წამოწეული იყოს, მაგრამ ესეც არაფერზე ცუდზე არ მიუთითებდეს, ხო? იმიტომ რომ შეიძლება ამ შემთხვევაში იყოს, რომ ეს იყოს კეთილთვისებიანი წარმონაქმნი და ძალიან ბევრნაირი კეთილთვისებიანი წარმონაქმნია, ამიტომ უნდა განისაზღვროს რა წარმონაქმნია და შესაბამისად მე მოვიქცე. კი ბატონო, შეჯამების სახით როგორც მივხვდი, ანუ ექიმთან მივიდივართ იმ შემთხვევაში თუ უბრალოდ არ მოგწონს ეს ხალი, გვეჩვენება რომ რაღაც ან დეფორმირდა ან გაღიზიანდა, ყველა ვარიანტში აჯობებს რომ მივიდეთ ეგ დროულად, რასაც და აღარ გადაუდოთ და რაღაც მითებს არ დაუჯეროთ მაგალითად. ხო, არანაირად არ უნდა დაუჯეროთ მითებს და ისიც უნდა თქვათ რომ თქვათ ამ კანის კიბოს ახლა მელანომაზე ვისაუბრეთ, ხო? მელანომას ძალიან უყვარს ღია ფერის კანი. ხო, პირველი მეორე ტიპის, რომელიც ზესთან ისედაც დიდად არ მეგობრობს. დასავლეთ საქართველოში ძირითადად ღია ფერის ადამიანები ცხოვრობენ ჩვენთან. ეს კიდე გარუჯვაც ემატება ამას, ამიტომ დროული ვიზიტი, მზისგან დამცავის გამოყენება ძალიან მნიშვნელოვანია. ეს არის პრევენცია ყოველთვის და დროული ვიზიტი. ძალიან დიდი მადლობა. სასარგებლო მოღვაწეობისთვის. ორახელაშვილი იყო ჩემი სტუმარი. დერმატოლოგი, ძალიან დიდი მადლობა და ჩვენ უნდა გავაგრძელოთ კვლავ სამედიცინო თემა. 4 თებერვალი კიბოსთან ბრძოლის საერთაშორისო დღეა. ამ დღესთან დაკავშირებით თბილისის მერია ონკოლოგიური პაციენტებისთვის არაერთ პროგრამას ახორციელებს. ცვლის ტვინის ტრანსპლანტაციის პროგრამა, სუძუს კიბოს სამკურნალო მედიკამენტების დაფინანსება, დაავადებათა სკრინინგი, ეს ყველაფერი მერიის მიერ ადმინისტრირებული ღონისძიებების სიაა. უფრო მეტს ამ პროგრამის შესახებ ახლა ჩვენი სტუმრისგან შევიტყობთ თბილისის მერიის ჯანდაცვისა და სოციალური მომსახურების საქალაქო სამსახურის უფროსი გევა ჩივიაშვილია დღეს შუადღის სტუმარი. მოგესალმებით. მოგესალმებით. მადლობა სტუმრობისთვის და ამეთ მნიშვნელოვან თემაზე სასაუბროთ რომ მოხვედით ჩვენთან. აი პირველ რიგში რომ გითხრათ თარიღზე, უშუალოდ როგორ აღინიშნება 4 თებერვალს ეს თარიღი? დიახ, ანუ 4 თებერვალი ეს არის კიბოსთან ბრძოლის საერთაშორისო დღე და 9 აპრილში ეს არის ცნობადობის ამაღლების დღე იმისთვის, რომ ადამიანებმა უნდა იცოდნენ, რომ კიბო არ არის განაჩენი და ადრეულ სტადიაზე პრევენციის მიზნით მისი აღმოჩენა მისი მკურნალობის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი გარანტია არის და სწორედ ეს თარიღი არის არჩეული. მნიშვნელოვანი არის ის, რომ ამ მიმართულებით თბილისის მერია საკმაოდ მრავალრიცხოვან პროგრამებს ახორციელებს და ისიც არის, რომ პირველ რიგში ეს არის შესაძლებლობა ამ ადამიანებისთვის, რომ მოხდეს პრევენცია ადრეულ სტადიაზე მისი აღმოჩენა და რა თქმა უნდა ადეკვატური მკურნალობის დანიშვნა. კი ბატონო, აი ღონისძიებები რა არის უშუალოდ პაციენტებისთვის? დიახ, აი თვითონ ღონისძიებებზე რა წავიდეთ, ეს არის ფაქტიურად ის მიზნობრივი პროგრამები, რომელიც ამ მიმართულებით ხორციელდება. უნდა დავიწყოთ რა თქმა უნდა პირველ რიგში დაავადებათა სკრინინგის პროგრამით, რომელსაც ახორციელებს თბილისის მერია. იგი გულისხმობს 5 ძირითადი კომპონენტის პრევენციას. ეს არის რა თქმა უნდა პირველ რიგში ძუძუს კიბოს სკრინინგი, მეორე ეს არის საშლიოსნო სხეულის კიბოს სკრინინგი, მესამე ეს არის მსხვილი ნაწლავის კიბოს სკრინინგი, პროსტატისა და ასევე ფარისებრი ჯირკვლის კიბოს სკრინინგები. ეს ამ ხუთიდან მაინც ყველაზე მნიშვნელოვანი არის პირველი მეორე, რომელსაც ქალთა ლეტალობაში ძალიან დიდი პროცენტი ფაქტიურად პირველ მეორე ადგილზე არის, როგორც ძუძუს კიბოს, ასევე საშლოსნო სკელის კიბოს მიმართულებით. თბილისის მერია ახორციელებს ამ პროგრამას უკვე დიდი ხანია, უკვე დაახლოებით 13 წელიწადი არის და აღსანიშნავი არის, რომ თბილისის სკრინინგის ეროვნული ცენტრი ემსახურება ამ პროგრამას 4 ფილიალით, რომელიც ბოლო 5 წლის განმავლობაში მთლიანად შეიცვალა და აღიჭურვა ახალი სამედიცინო მოწყობილობებით და მნიშვნელოვანი არის, რომ წლის განმავლობაში ჩვენ 100,000-ზე მეტ მოქალაქეს ემსახურებით ამ მიმართულებით. მე მისურს ვისარგებლო ასევე თქვენი ეთერით და ვუთხრა, რომ ნებისმიერ შემთხვევაში მისი ცხელი ხაზი არის 2-22-35-35-2-20-35-35 და ამ ტელეფონზე შეუძლიათ ნებისმიერი ინფორმაცია მიიღონ უფასოდ ამ მიმართულებით. თქვენ თქვით დაახლოებით წელიწადში 100,000-ზე მეტ ონკოპაციენტი არის დარეგისტრირებული? არა, ეს არის ჩამთელი ადამიანები, რომლებიც საკითხავენ ეროვნული სკრინინგ ცენტრს. მოგვიანებით თქვენ უკვე იღებთ ინფორმაციას თუ ამ 100,000-დან ვის აქვს კიბო. საინტერესო არის თქვენი ინფორმაციით, რომელი ონკოლოგიური დაავადებები
არის ყველაზე გავრცელებული. ეს იქნება ფილტვის კიბო, ზუზუს კიბო. ესე იგი, მე ჩამოგითვალეთ ხუთი ძირითადი კომპონენტი. ამ მიმართულებით ქვეყანაში შექმნილი არის ონკოდაავადებების რეგისტრი, თუმცა ასევე რა თქმა უნდა არსებობს საერთაშორისო რეგისტრი და ამ მიმართულებით, როგორც აღნიშნეთ, ლეტალობაში პირველი არის მაინც ზუზუს კიბოს მიმართულება და საშლიოსნოს ყელის კიბო. ანუ ეს არის ორი, რომელიც ლეტალობაში ქალები, დიახ, რა თქმა უნდა, მას არის ქალები ამ მიმართულებით და ამ მიმართულებით ჩვენ აგვაქვს ასევე მეორე მნიშვნელოვანი პროგრამა. ეს არის ზუზუს კიბოს მედიკამენტების სამკურნალო პროგრამა, რომელიც მოიცავს საკმაოდ ძვირადღირებული პრეპარატების დაფინანსებას და იგი არის ეგრეთ წოდებული ჰერორი დადებითის შემთხვევაში, რომელიც ყველაზე უფრო შეიძლება ითქვას აგრესიული ფორმა არის და მისი სამკურნალო მედიკამენტების დაფინანსებას აღსანიშნავი არის, რომ როგორ შეუძლიათ რომ მოგმართონ? დიახ, ანუ ძალიან მარტივი არის ამ შემთხვევაში. პაციენტები მიდიან ექიმთან, ხდება შესაბამისი გამოკვლევით დიაგნოზის დასმა და ამის შემდეგ უკვე შესაბამის დანიშნული მედიკამენტების სრული კურსი უფინანსდებათ ყველა პაციენტს. აღსანიშნავი არის, რომ მიმდინარე წლის იანვრიდან იგი გახდა 100% და ყველა მედიკამენტი აბსოლუტურად არის უფასო თბილისის მაცხოვრებლებისთვის და ასევე ჯანდაცვის სამინისტრო აფინანსებს საქართველოს მასშტაბით. დიახ, მარტო, დიახ, მარტო თბილისში ერთ პაციენტზე დაახლოებით 25-დან 60,000 ლარამდე ხდება წლიურად დაფინანსება ამ ძვირადღირებული პრეპარატის გააჩნია, რომელი პრეპარატით ხორციელდება. ბატონო, გება საინტერესო აი პროცედურული საკითხი, ხო? ანუ როგორ უნდა მოვიდეს, ასე ვთქვათ, თქვენამდე პაციენტი, ანუ ჯერ უნდა რაღაცა რა დოკუმენტები უნდა წარმოგვიდგინოს, თუნდაც ასე ისაც კითხოთ, რა ვადებში ხდება ამ თუნდაც დაფინანსების. ბატონო, კი ბატონო, ანუ ყველა ექიმი ფაქტიურად ინფორმირებულია ამ მიმართულებით, იმიტომ რომ ჩვენ თავიდან როდესაც დაიწყეთ ეს პროგრამა დაახლოებით 7 წლის წინ ძალიან დიდი კამპანია ჰქონდა, ყველა ექიმი იცის აბსოლუტურად ონკოლოგებმა და როდესაც მათ მიაკითხოთ პაციენტი და უკვე იციან კლინიკაში, რომ მას აქვს HER2 დადებითი, ამ შემთხვევაში უკვე იმ მკურნალობის ტიპიდან გამომდინარე, რასაც ისინი უნიშნავენ, უკვე განსაზღვრავენ, რომ მერიის ამ შესაბამისი პროგრამის პაციენტი არის თუ არა, ხდება იმავე კლინიკაში ამ დოკუმენტაციის გამზადება, თუ შეიძლება ასე ითქვას, და მოდის ჩვენთან ფორმაში შესაბამისი კალკულაციით და განცხადებით და ჩვენი მხრიდან მაქსიმუმ 2-3 დღეში ხორციელდება შესაბამისი საგარანტიო ფურცლის დრო დაგვჭა და იქნება ზღვის ტვინის ტრანსპლანტაციის პროგრამაზეც, რომ დიახ, რომელიც საკმაოდ ძვირადღირებულია. დიახ, საკმაოდ მნიშვნელოვანია. ეს არის ფაქტიურად ლეიკემიით დაავადებული ბავშვებისა და მოზარდების პროგრამა, ესევე ძახით, რომელიც ძვლის ტვინის ტრანსპლანტაციას გულისხმობს და ეს არის ძირითადი მეთოდი ამ ადამიანების გადარჩენისთვის. ამ შემთხვევაში ჩვენ დაახლოებით 7 წელია, რაც ეს პროგრამა დაიწყეს და მოიცავს ყველა კატეგორიის ადამიანს, ვის ჭირდება. ვაფინანსებ 10-დან 200,000-მდე ღირებულების ვაუჩერით, როგორც საქართველოში, ასევე მის ფარგლებს გარეთ გააჩნია რა ტიპის გადანერგვა საჭიროება და ამ მიმართულებით პრაქტიკულად ჩვენი მხრიდან, ანუ მერიის მხრიდან არანაირი შეფერხება არ არის და ერთ-ერთი პრიორიტეტული პროგრამა არის ასევე. როგორ უნდა მოგმართონ? ზუსტად იგივე არის, როგორც არის აქ. მიდიან კლინიკაში, თუ მოხდება ამ დიაგნოზის დასმა, უკვე კლინიკა ამზადებს დოკუმენტაციას, ატანს პაციენტს და შესაბამისად უკვე ჩვენი მხრიდან, ჩვენი მხრიდან 2-3 დღეში ხდება შესაბამის საგარანტიო გაცემა. როგორც საქართველოში, ასევე მის ფარგლებს გარეთ გააჩნია ტიპს, ანუ რაც არ ტარდება დაახლოებით აი ამ 7 წლის განმავლობაში უკვე არის რამდენიმე ასეული ადამიანი წლის განმავლობაში 150-დან 200 ადამიანამდე და უნდა აღინიშნოს, რომ ძირითადი ნაწილი უკვე საქართველოში იკეთებს ამ განანერგვას. როდესაც დავიწყეთ, არ იყო ეს პროცედურა საერთოდ, მაგრამ 2018 წლიდან უკვე თბილისში გაჩნდა ორი კლინიკა, რომლებიც ახორციელებენ და ძირითადი მასა უკვე საქართველოში იკეთებს ამ პროცედურას, ვისაც ჭირდება, რა თქმა უნდა. ძალიან დიდი მადლობა, ბატონო გევა, ჩვენთან სტუმრობისთვის და ამ მეტად მნიშვნელოვან საკითხზე სასაუბროთ. ნაკლაშვება რამდენი ადამიანისთვის, როდესაც არის საშუალება, რომ დაავადებას ებრძოლოთ. მიჩნევა, რომ ეს მერია ასე გიდგას გვერდში, როგორც დაფინანსების მხრივ, ისე სკრინინგის და ასე შემდეგ. ძალიან დიდი მადლობა.